Հեզգա մարդուլ պրես կոնպերենցիազը պրեմիեր մինիստրման նեպոտիզմիս պակտեպս է դասմուլ կիտխեպսաց ուպասուխա։ Իրակլի Ղարի բաշուլմա դա ադաստուրա, ռոմ շինագան սակմետա սամինիստրոս գեն ինսպեկցիիս ուպրոսիս Հոգորդ դասաղրդենի ձալա, մեծ ձալիան հտուլ պերիոչ մումիցիա մինիստրովա։ Մե մինտա շեվախսուն ու խոլացուն, մեծ ձալիան հեղոտ մարտով մի ուետի սամինիստրուշի։ Մի ուետի սատ, իծ տալբատ հաղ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 ա
პრემიერს კახეთის საინფორმაციო ცენტრის ჟურნალისტმაც კითხა, თუმცა ირაკლი ღარიბაშვილმა პასუხისგან თავი შეიკავა. ხოლო ზვიე ჯანყარაშვილზე გააკეთეთ თქვენ აქცენტი. არის თუ არა თქვენი ნათესავი ნუგზარ პაპიაშვილი? მაგაზე მე ვისაუბრებ. არა, ისაუბრეთ, მაგრამ როცა სიცრუის ინფორმაცია, არა, სიცრუ, არა, რა სქვია ეგრე? სიცრუის ერთი წამით, სიცრუის ტირაჟირებაში როცა გვადანაშაულებთ, აი მე მაქვს კონკრეტული კითხვა, არის თუ არა თქვენი ნაცავი ნუგზარ პაპიაშვილი, რომელიც დაინიშნა ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროს, ბუნებრივი რესურსების სააგენტოს კახეთის რეგიონული სამართლოს უფროსად. თქვენი ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ, არის თუ არა თქვენი ნაცავი სანდრო იაკობიშვილი, რომელიც არის დაცვის პოლიციის კახეთის სამართლოს უფროსი? არ არის ნაცავი? თამას თამაზაშვილის ნაცავი არ გახლავთ? არა. ნუ ეს თქვენ ადრესს თქვი, ცოლის ფრთა ნაცავი. რეგიონი არა, უკაცრავთ ეხა. მე არ ვაპირებ თქვენთან პოლემიკაში შემოვიდე. არა, პოლემიკა არა, არ ვაპირებ რომ ნაცნობ მოძრაობის მე მოძებულ კითხვებზე გიპასუხოთ. დიდი მადლობა. შემდეგ. ირაკლი ღარიბაშვილმა განმარტება მაღალ ჩინოსნებისთვის მიცემულ პრემიებზეც გააკეთა. პრემიერის განცხადებით, მინისტრებს და მათ მოადგილეებს სახელფასო დანამატები უნდა ქონდეთ იმისთვის, რომ მთავრობა არ იყოს კორუმპირებული. იუსტიციის მინისტრის 5 მოადგილეზე 230,000 ლარია პრემიის სახით მხოლოდ გაცემული. გასაგებია. თქვენ ახლა გააზრდეთ გინდათ რომ მინისტრის 3 მოადგილეზე 186,000 ლარია. დავამთავროთ ბატონ გელა, თქვენ და რა დამსახურებისთვის იღებენ ეს ადამიანები ამდენ პრემიას? ეს აგრესია რა, რა ხდება? არა, რატო აგრესია? კითხვა მაგას. აი აგრესიულად ლაპარაკობთ. რატომ ხდელების მიდის დიდი რაოდენობით მინისტრის მოადგილეების პრემიებს და რატომ? ჩვენ თუ გვინდა არა კორუმპირებული მთავრობა, რომელიც იქნება მოტივირებული, რომელიც იქნება ხალხზე მზრუნველი, მაშინ უნდა მივცეთ შესაბამისი ანაზღაურება მათ. ჩვენ არ დაუშვებთ იმას, რომ ხდებოდეს ისეთი განუკითხაობა, როგორც იყო ნაციონალების დროს. როცა ინიშნავდნენ ფუფუნებაში ცხოვრობდნენ. მაგრამ ელემენტარული უნდა მისცე, როცა არის მინისტრი, როცა არის მინისტრ მოადგილე და მით უმეტეს ძალიან სპეციფიური დარგებია, სპეციფიური სამსახურებია, სამინისტროებია, სადაც სჭირდებათ ადამიანებს და ეს ხო მინისტრ მოადგილე ყველა არ არის. ისინიც გამორჩეულები არიან ხო რაღაც ფორმით, რაღაც ნიშნით. მათ კისერზე, მათ ხრებზე აწევთ უზარმაზარი პასუხისმგებლობა. პრემიერის პრესკონფერენციის დასრულებისთანავე საპარლამენტო უმცირესობამ ირაკლი ღარიბაშვილის მიერ შინაგან საქმეთა მინისტრობის დროს გაცემული პრემიები გამოაქვეყნა. ირმა ნადირაშვილმა ნეპოტიზმის შესახებ ირაკლი ღარიბაშვილის მიერ გაკეთებულ განცხადებაზეც გააკეთა კომენტარი. წარმოგიდგენთ დოკუმენტს, რომელიც მოგვაწოდეს შინაგან საქმეთა სამინისტროდან. 5 თვეში ალექსანდრე ტაბატაძეზე გაცემულია 76,740 ლარი. ეს არის ხელფასიც და პრემიაც და არის თვეები, როდესაც მას აღებული აქვს 1 თვეში ხელფასის გარდა 22,000 ლარი პრემია, 9,000 ლარი პრემია, რომელიც ეხება პერიოდს, როდესაც შინაგან საქმეთა მინისტრი იყო ირაკლი ღარიბაშვილი. ჩვენ ველოდებით პასუხს პრემიერ-მინისტრისგან, რა დამს ხურებისთვის მიიღო ალექსანდრე ტაბატაძემ ასეთი მაღალი ხელფასები და პრემიები? კრიმინალის შემცირებისთვის ალბათ ამას ვერ გააკეთებდნენ.